საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილება საფუძველზე კინომწარმოებლების შეღავათებითი სარგებლობენ ეროვნული კინოცენტრიდან მიღებულ დაფინანსებას ისინი სრულყოფილად გამოიყენებენ, რისის შესაძლებლობაც აქამდე არ ჰქონდათ. Კიდევ რას ითვალისწინებს კანონში შეტანილი ცვლილება და იგეგმება თუ არა მსგავსი შეღავათების დაწესება თეატრების შემთხვევაში? Ამ თემას სტუმრებთან ერთად განვიხილავ. Სტუდიაში მოვიწვიეთ ეროვნული კინოცენტრის დირექტორი ნანა ჯანელიძე, ასევე მისი მოადგილე იურისტი გიორგი ხაბაშვილი და თავისუფალი თეატრიდან ვანო ხუციშვილი. Მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. ქალბატონ ნანა, ეს არის ძალიან სასიხარულო ცვლილება, რომელიც შევიდა კანონში. რას ითვალისწინებს კონკრეტულად, რა შეღავათებით სარგებლობენ უკვე პირველი ამბრიდან კინოწარმოებლები? დიდი მადლობა რომ ამ თემაზე მოგვიწვიეთ. Ეს კანონი მიღებული აქვს პირველი იანვარში, შევიდა ძალაში და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ძალიან დიდი გამარჯვება არის კინოინდუსტრიის, კინოპოლიტიკის და მე ნამდვილად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კულტურის სამინისტროს და მინის, რომელიც როგორც კი მოვიდა იმ წამში შეაფასა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ამ კანონის მიღება და ყველა გონა იხმარა, რომ კანონი სასწრაფოდ ყოფილიყო მიღებული. მინდა გითხრათ, რომ როგორც კი მე მოვიდა ამ პოზიციაზე, ორი წლის განმავლობაში ჩვენ ამ კანონისთვის ვიბრძოდით, არაფერი არ გასასწორელი და მუშაობა ამ კანონის ცვლილების შექმნა, იმიტომ რომ რაღაცა პატარა მუხლები შეიცვალა, რომელსაც ალბათ გიორგი უფრო კარგად ილაპარაკებს, მაგრამ ისიც რას ნიშნავს? ერთი ტენდენციას, რომ უკვე კინოს მიექცა ყურადღება, იმიტომ რომ ეს კანონი იყო ძალიან მძიმე კინომწარმოებლებისთვის. ეხლა კიდე ის მოხდა, რომ ის დაფინანსება, რომელსაც ჩვენ გავცემდა, რომელსაც ყოველთვის ხასუსტავთ, ძალიან ძლიერი არის ეს დაფინანსება, ძალიან ისეთი არის, ასე ვთქვათ, სახუმარო, მაგრამ რომელიც მაინც გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გადავიღოთ ფილმები, იქიდან კიდე ვიჭრებოდა 15%. ანუ ეს იყო ერიცხებოდათ პროდიუსერებს, როგორც მოგება, აი ჩვენ მიერ ჩარიცხული სახელმწიფოს მიერ გაცემული თანხა, იქიდან ვიჭრებოდა 15% და მოგებად გადიოდა ეს. ბატონო, რამდენი დაფინანსება შეგვიძლია ზუსტად ვისაუბროთ ციფრებზე? იცით, ეს გააჩნია რა კატეგორიაში არის ფილმი, მაგრამ ნუ თუ ჩვენ დაუშვათ მოკლემეტრაჟიანში, ეს არის დაახლოებით 50,000-მდე. დოკუმენტურშიც ასე არის და მხატვრულში არის დებიუტისთვის დაახლოებით 250,000, ხოლო სრულმეტრაჟიანი ფილმისთვის აღარ 450,000. ამ სიახლის განერგვის შემდეგ შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ იმ ფილმების რაოდენობა გაიზრდება განკუთვნილად, რომლებსაც არა, ეს არ გაიზრდება, მაგრამ ეს იყო ძალიან ძიმე, ასე იგი, ტვირთი პროდიუსერებისთვის და ის მცირე დაფინანსებაც მათ კიდევ უფრო უმცირდებოდა, თემოთ ესე ვთქვათ. ამიტომ ეს დასაკვირველია, თვითონ რაოდენობას ფილმების არ გაზრდის, ეს უკვე შემდგომი ნაბიჯი და მე ნამდვილად ძალიან დიდი იმედია. მითხოთ, რომ ეს ჩვენ ყავს ესეთი ოსკარის ნომინაციაზე გასული ფილმი, რომელიც არის ახლა ჩვენი ასე ვთქვათ ორთქმავალი და ასევე გიორგი ოვასულის ფილმი, რომელიც 9 წელში იყო ასე ვთქვათ შევიდა, ეს უკვე მე მგონი ძალიან დიდი მხარდაჭერის საფუძველია სახელმწიფოსთვის, იმიტომ ნამდვილად უკვე გაიაზრა სახელმწიფო, რომ კინო არის არა მარტო კულტურა, ეს არის ცნობადობა თუნდაც ქვეყნის, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ ახლა მინდა გიორგი ვიყავით ბერლინის ფესტივალზე და ჩვენ იქ გქონდა გაფერმილი ეს გამოფენილი ეს ორი დიდი პოსტერი ამ ფილმების და როგორი დიდი ეფექტი ქონდა და როგორ ყველა მიწოდა კინოინდუსტრიაში, რომ ორი ფილმი არის გასული ოსკარის 9 შორტლისტში, ასე ვთქვა, და ეს ძალიან დიდი სტიმული არის. რა თქმა უნდა, მთავრობისთვის მიღწევა საქართველოს. ბატონ გიორგისთან თუ შეიძლება კითხვა მექნება კონკრეტულად იურიდიულ წრილს, რომ განვიხილოთ, რა იწყება კონკრეტულად ინდუსტრიისთვის და რა იწყება კონკრეტულად ამ ბიზნესისთვის? Ну, როგორც აღინიშნა, საგადასახადო კოდექსში შევიდა ცვლილება, დამატება მოხდა 315 მუხლს დაემატა 64, 65 და 65, 66, 67 ნაწილები, რომელთა შესაბამისად კინოწარმოებლებს, პროდიუსერებს გაცილებით გაუმარტივდათ, ასე ვთქვათ, საგადასახადო ასე ვთქვათ წარმოების ვალდებულებები. კონკრეტულად რაში გამოიხატება ახლა ეს? როდესაც წარმოებელი მიიღებდა დაფინანსებას კინოცენტრიდან, როდესაც მიიღებს დაფინანსებას, იგი არ არის ვალდებული დაფინანსების მიღების დღესვე, მიღების მომენტშივე, ასე ვთქვათ, საბუღალტრო თვალსაზრისით საგადასახადოსთან მიმართებაში შემოსავლად აღიაროს ეს მიღებული თანხა და ამის ვალდებულება მას გაუჩნდება, უჩნდება მხოლოდ ფილმი დასრულების, ექსპლუატაციაში მიღების შემდგომ. ერთად ეს რეალურად ფილმ წარმოება არის ხანგრძლივი პროცესი და როდესაც კინოცენტრიდან იღებს წარმოებელი დაფინანსებას, თუ იგი
am da finanțează, ce măsură tăriare, da mire bis moment chive. Inocentul din mire bule da finanțează strulat 80% armoebas muahmaron da meti stimuliat albat ki de vreti sasiharulo fakti aris isrom sakartvelos shemokhmedebiti evropis tsevli kveqana khteba ris shedegadas kidev upro meti stimuli miechemat albat kinozarmoebas chartulo adamianebs rat shekheba teatrebs batono mano tkventan gadmoval shekitko jamdgomareobashia teatri da tu aris tundas kulturis aministrostan saubari imaze rom garkouli shegavatebi tkvens da Magram,
ai bolo drindeli filmele cu ძალიან კარგად ქირავდება საზღვარგარეთ და ესეთი რაღაცა აი საფრანგეთში, ამერიკაში, პორტუგალიაში, ავსტრიაში, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ფილმები შეგვიძლია დავასახელოთ. ეს არის დავით ყუთიკიდან რომ პირველი ფილმი რომელიც ასე კარგად გავიდა გაქირავებაში იყო გაიღიმე რუსთან ჭყონიას ფილმი. შემდეგ იყო ნანა ექვთიმიშვილის გრძელი ნათელი დღეები, ზაზა ურშებს მანდარინები და გიორგი ოვაშვილის სიმინდის კუნძული. აი ამ ოთხმა უკვე ნამდვილად დადო შედეგი და ის რომ საქართველოში შეიძლება ვერ აჩვენონ, თუმცა იმასთან შედარებით რაც სხვა ფილმებს აქვს, თუნდაც არა ქართულს და ამერიკულს, მათ ძალიან მაღალი მაჩვენებელი ხავდათ მაყურებლის დასწრების. ესეც ჩვენ უნდა შემდეგი ეტაპი აჩვენოს, რომ რაც შეიძლება მეტი კინოს ეთქვა საქართველოში დაბალი ფასით, რომ ყველა ასაკის ადამიანმა შეძლოს ის სიარული, ახლა დაახლოებით არის ასე 35 წამდე დადიან, არ დადის მოხუცითაობა, რომელსაც ძალიან აინტერესებს და უყვარს კინო, იმიტომ რომ ბილეთები ძალიან ძვირია, თუ სახელმწიფო არ აშენებს მუნიციპალურ კინოთეატრებს, შეუძლებელი იქნება რომ დავაკმაყოფოთ ყველა მოქალაქის სურვილი რომ იაროს კინოში. ამის შესახებ არის თუ არა საუბარი? თქვენ ძალიან კარგია რომ ამ ინიციატივას გამოთქვამთ. როგორ არა, ჩვენ წლევანდელი წელი მიუძღვის 2014 წელი მიუძღვენი და ეხლაც გავაგრძელებთ. Გვაქვს ასეთი პროექტი კინო სკოლაში. ანუ რეგიონებში შევითარეთ კინო და ბავშვებს ვაჩვენოთ არაჩვილები ფილმები და ვასწავლოთ მათ კარგი ფილმების ყურება, რომ მათ არ ქონდათ ცდომა დიდ ეკრანთან. Და ეხა წელს გვინდა რომ ეს უკვე განვახცოთ, იმედი გვაქვს რომ სახელმწიფოს განიხილოთ უფრო დიდ დაფინანსებას და რეგიონის 200 სკოლაში შევლოთ. თუნდაც იცოდეთ როგორი მადლიერები არიან სკოლის დირექტორები და მე პირდაპირ ესე მეუბნებოდნენ რომ თქვენ დაგვიბრუნეთ ბავშვების სკოლაში, იმიტომ კუნდა მინუსი ბავშვები აღარ დადიან თუმცა რეგიონებში სკოლაში და ამ კინო პროექტმა ისეთი დიდი ახტაცება გამოიწვია ბავშვებში, იმიტომ რომ ვაჩვენ ფილმები გადავაღებინეთ, რომ ხო ბავშვები მოგვიდნენ სკოლაში, ანუ ეს არა მარტო კულტურული და ჩვენთვის თქვა მაყურებლის აღზრდის პრობლემა, ეს არის უკვე სოციალური რაღაცა გარკვეული პროგრესი და მინდა გითხრათ, რომ სოციუმი იქნება, რომელიც კულტურაზე არის დაფუძნებული და არა რაღაცა სხვა. რაბოტონ ანა, ცვლილებებს რომ დაუბრუნდეთ, ისე გითხავთ, ამ ცვლილებების ამოქმედების შემდეგ იყო თუ არა ეს რაღაც სტიმული მწარმოებლებისთვის, რომ უფრო მეტი ინტერესი გამოეთქვათ, უფრო ეს პროექტი ჩართულიყო და ყველაფერი ორი კვირის წინ გახდა ჩვენთვის ცნობილი. ასე რომ ჩვენ ხოლმე აღტაცებაში ვართ. რასაკვირველია, იქნება ძალიან დიდი ტენდენციები, რომ გითხრათ ამ პროექტებთან დაკავშირებით, როგორია ინტერესი, არის თუ არა ბევრი პროექტი და კინოცენტრი რას გეგმავს? ანუ ძალიან ბევრი პროექტები არის და ჩვენი მუდმივი, ესე იგი, საწუხარი არის ის, რომ არის ძალიან მცირე დაფინანსება. ფაქტურად ჩვენ ისე მხოლოდ ორი სრულმეტრაჟიანი ფილმის დაფინანსებას ვახერხებთ იმ დროს, როდესაც შემოდის დაახლოებით 15-20 პროექტი და აქედან 9-ზე მეტი არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი და როდესაც ესეთი დიდი წარმატება აქვს ქვეყანას და რაღაც აი დიდი კინო სექტორი არსებობს, რომელსაც შეუძლია საინტერესო და მნიშვნელოვანი ფილმების გადაღება, რასაკვირველია, უკეთესი იქნება, რომ მეტი დაფინანსება იყოს. უკეთესი კი არა, აუცილებელია მე. ამის შესახებ მიმდინარეობს საუბარი დაფინანსების გაზრდაზე. იცით, მე იმედი მაქვს, რომ ამის შესახებ ძალიან სერიოზული საუბარი გვექნება. ძალიან კარგი. ბექა, თუ არ ვწდები, შენ ხომ დაშა. ნანა ექვთიმიშვილი ახსენეთ და კოპროდუქციის მარკეტზე მის ახალ ფილმის მოხდა ხა ბერლინაზე, ესეც წარმატება, რა თქმა უნდა, ქართული ფილმის და მოგეთყვათ გაბატონ ნანას. იცით, მინდა გითხრათ, რომ რეპლიკის სახით მეთქვა. კი, და მეც მინდა მას მოულოცო ეს წარმატება და მინდა გითხრათ, რომ აი ამ 2009 წლიდან ახალმა ტალღამ, რომელიც მოვიდა ქართულ კინოში, ეს დაიწყო გიორგი ოვაშვილის გაღმა ნაპირით, ნამდვილად რაღაცა ძალიან დიდი თაობა შემოვიდა, უკვე შეიძლება ითქვას. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია საერთოდ საზოგადოებ მსოფლიო კინოინდუსტრიაში და ყველა დიდი ინტერესი თელეკინოთებიდან ახალ ფილმებს და აი თუნდაც ახლა ამ ბერლინალეს მარკეტზე იყო ისო ჩაწერა, რომ რომელი ფილმი რომ მოთვეში შეიძლება რომ გამოვიდეს, რომ ფესტივალებმა დაიტაცონ ეს ფილმები და გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ ალბათ თქვენ იცით, რომ ზაზა ურშაძის მანდარინები არის გაქირავების ნაყიდი, ამერიკული გაქირავების მიერ ნაყიდი არის და ესე იგი ეს უკვე ნიშნავს, რომ ის არის ძალიან დიდი ინტერესი ამ რეჟისორის მიმართ. რა თქმა უნდა, ეს უკვე რაღაცა მომავალის გეგმებზე შეიძლება ალბათ მაინც საუბრს უცად ჩამოვა. და ბოლოს, ქალბატონ ანა, რა პროგნოზის გაკეთება შეგიძლიათ ოსკარების დაჯილდოების ცერემონიაზე? არა, მე ამ პროგნოზებს და ყოველთვის თავს ვიკავებ. თავის თავად, რომ შეიძლება ეს ჯილდო არის. ეს უკვე ესეთი დიდი გამარჯვება, რომ ჩვენ ჩავთვალოთ, ეს ჯილდო ჩვენ უკვე გვაქვს. არა, მნიშვნელობის სტატუეტკა დიდი სახში გვაქვს თუ არა? ეს არის ძალიან დიდი გამარჯვება. და ბოლოს რომ შევაჯამოთ, რა სჭირდება ქართულ
teatrul clasic robi sau pe cei teatrul și am de cumva din industria asta care dorește. Salem Robert. Am mocalet vitoi da. Am dulat sori bizanet ro. Mă picrot ro. Iis probleme birața. Tundet cartul kinos da. Cartul teatru. Iis upro upro ce da. Asta cu at. Am sar moșobili probleme bis gadacerit vermoxer xdeba. Da zalem mishnolovania. Sagan manatle blu programe bisam ușaue ba. Da. Ir da pir am vopru teatralul universitetis mimart. Uprometi da finanse bis gamoxopa. Upro საერთაშორისო პროექტების განხორციელება, რომელიც აუცილებლად ხვალდაზე გაისახება პროფესიულ ქართულ თეატრში. Შემდეგ ეს შეფასოთ, არის თუ არა საკმარისი შეღავათები ქართული კინოსთვის? ეს შეღავათები ნამდვილად უმნიშვნელოვანესი წინ გადადგმული ნაბიჯია ქართული კინოსთვის, თუმცა მუშაობა გრძელდება ქართული კინოწარმოების წახალისების და სხვადასხვა მიმართულებით ხარდაჭერისა და გაძლიერების თვალსაზრისით. რაც შეეხება ფინანსური კუთხე. Ასევე იდეური თვალსაზრისით უამრავი პროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება, რომელზეც ნაწილობრივ ანა მისაუბრა. Დაწყობილია კიდევ უფრო. შემდეგ უკვე დავწყობთ დროს აუცილებლად ეხლა. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა მოგზანებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ კინოცენტრის დირექტორი ნანა ჯანელიძე, იურისტი გიორგი ხაბაშვილი და თავისუფალი თეატრის წარმომადგენელი ვანო ხუციშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ.